მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ, არ ვიცით რას, აი აქედან დავატრიალოთ და რაც ამოვა იმას გადავიღებ. აბა ვნახოთ რა ამოვა. რა ამოვა? გოათმენი, კარგი და მოგესალმებით ხო ისევ. ვიღებთ გოათმენს და რაღაც უნდა ვთქვა. აი მოკლედ ესეთი რაღაცები ავაშენე. აი ხეები რომ მქონდა, აი ვარდისფერი ისენი. ესე გავაკეთე, მაგრამ სამწუხაროდ ვიდეო არ გადაიღო. სამწუხაროდ ვიდეო არ ჩაიწერა. ანუ გადავიღე და ძალიან კაი ვიდეო იყო. ხეები დავთესე, მერე მოვჭერი ისენი. რა ჯანაბა ქვია მოიცა? ფოთლები მოვჭერი. ესენი დავტოვე და ესეთი მაგარი ბაზა გავაკეთე, მაგრამ ვიდეო სამწუხაროდ არ ჩაიწერა, მაგაზე ისე გაუბრაზდი, რომ ტელევიზორი რამის დავალეწე, ტელეფონი რამის დავალეწე. აი! მეგობრებო, ჩემადამ ვისა მომჩე ჩათმები. გაჩერდი. აი აქ მინდა გავაკეთო იმის სახლი. ხო და მეგობრებო, აი აქ ვაპირებ რომ ავშენოთ სახლი. და მოდი აი აქ მინდა მე გავაკეთო სახლი. მოდი ესე. აი აქ მინდა კაი ავშენო. კაი იქნება. ვა! გოათმენი. სო. ესე. პატარა სახლს გავუკეთე, მე გავუფართო და რაღაცეები. ესე გაჩუნდა. მოკლედ ჭერს და რაღაცეებს მე ვიჩალიჩებ. ხალიჩები ხომ აქ? კი. ხო და ხიმეებს მე აი აქ იყოს ოთახი. მაგით სულს რომ მოვიყვან, მერე იმედი შვილები ეყოლებათ. წავიდა ესე. და მერე მეგობრებო კომენტარებში დაწერეთ რა დავარქვათ ჩვენ ძაღლს, ტობი თუ რა. დაწერეთ კომენტარებში და აქვე გეტყვით რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ რა თქმა უნდა არხი. მადლობა 51 სხვათა შორის გამომწერს, ძალიან დიდი მადლობა. აქ იქნება მის ლოგინი. ბალიში მოდი ესე. აი ესე, ძალიან დიდი ლოგინი კი აქვს. მე აქ ტელევიზორს და რაღაცეებსაც ჩაუდგავ, ესე ისე. და ხო. ვაიმე! აუ, ჩემი და იცინის გიშივით იმენ. კაი, წამოაბა. წამოჩემო ძაღლო, სახელი არ გაქვს. შავია რა, ყავისფერია ჩვენი ძაღლი. ხო. წამო. გაართეთ ერთი. როგორ გავართეთ რო არ ვიცი? სადაა? აგე მოდი. აუ, გაჩუდი, კარგი. კაი, სო. მერე მოკლედ ტობი თუ რაც ქვია ტელევიზორს ჩაგიდგავ რა, ეხა წავედი აბა ჰე. მამდე ბაზას დაგათვალიერებინებთ მეგობრებო. კაი, ეხა გაჩუნდი. როგორ მოდიოდა? აი ესე ავიდეთ მოკლედ. აი ესეთი არის. ეი, ტყე იწვის მა. What the hell? აი ესეთი რამე გავაკეთებ. აქ რელსები იცით უკვე რომ არის ესე და ყველა კუთხეში ჩაუსმე ან სახლეს, ან რამე პატარა სახლის გოსა და რატო იწვის ეს ტყე ვინ დაწვა? მოდი ვაიმე! დავიძინოთ და სადმე წავიდეთ. აუ ქათმები სახლში შევიდნენ. კაი, სა დავიძინოთ. დაიძინე. წავიდეთ. მოდი აბა რელსებთან მივიდით. ჩუ? რო იწვის ე? What? რაღაცა მოკვდათ იწვევდა ე. აუ, ხე იწვის, მოიცა, ხე კი არა, ტყე იწვის. აი, კაი, მოდი გზა გავიყვანოთ. ეს არის. ვა! გვათმენ დარბის მაო. მოდი, წავიდეთ. ცოტაც და მიტყე რატო იცის? იწვის. კარგით. აუ, ამ გვათმენა რატო ინწამიღო? ვა! ვაიმე! აუ, ეს ვილიჯერი უნდა დავითრიო ერთი. დავითრიო კი არ და სახლში მოვიყვანო. ხო, სახლში მოვიყვანო და რაღაცებს ვიყიდი ხოლმე ვილიჯერისგან. აუ, ჯერ ნახე ამ გულოთმენი. კაი, მოდი აქ კარებს ჩავსვავ, ჯობია. რა იცი, იქნებ ვინმე შემოვარდეს. შემოვარდეს. შემოვიდეს. ჩემს სახლში დავკითხოთ შემოვიდეს. ჩემს სახლში. გვათმენი ადამიანი არა და როგორ შემოვახი? ძაღლი როგორ მოდიოდა? ძაღლი როგორ მოდი? რა ხმებია, ქიმენა. სულ გვათმენის ხმა როგორ არის? აუ გავიღალე. აუ 6 კარი რაც მინდოდა. აუ რა მაგარი ვარ. დაგჭირდება აუ რაში დამჭირდება რა შეთ? რაღაც ადგილი რო გააკეთო და რო მოდი ახლა ხო სახლთან რაღაცეებს გავაკეთებ. და ეს იყოს რა ეს. და ვაფშე მოიცა? ეცდი. რა ვაკეთებ? ეს იყოს რა ეს. So, რატო გააკეთებიო? ის. კარგი, აი აქ რა გავაკეთო ეს სახლი რაღაც ცუდათაა და რო შევჭრა კი არა და გიო, ტერევზე როგორ უნდა გავუკეთო? აა, შავები ბლოკი. რამე შავ ბლოკს ვიპოვი და გავუკეთებ. აა, შავი ცხვარი გჭირდება. ხო და და მერე ეს კრიჭი თუნდა იყო. კრიჭი, მაგრატი. კრიჭი. აუ ერთი რაღაც მინდა გავაკეთო, მოიცა? აი ესე მინდა. გვათმენ ხო არ შემოვიდა ყავისფერს ხედავდი სახლში. მეც რაღაც. მოიცა? აბა გარედანი იყო ხელი გამოყო. ხო. აი ახლა რაღაც. ახ, დაბრუნდით. მოდიოდა. კარგი. ოპო, რომ მაგარია რა, ხო მაგარია ანასტასია 265. კი და ეს რო გიყურებდა მერე. ხო, მაგარი. წავიდა. გოგო. წავიდა ძილი შეფი გიჟიდა. მეგობრებო, გაგრძელებას ნახავთ მომდენო ვიდეო.